საბუთში შევეხებით თემას თუ როგორ გადავარქვათ შიტ სახელი. ჩვენ გვაქვს ეკრანზე სამი შიტი, ეს არის გიორგი და თუკიშვილი და შიტ 1. დავაჭიროთ შიტ 1-ზე მარჯვენა ღილაკს და ავრჩიოთ ბრძანება რინეიმი. როგორც ხედავთ, შიტის დასახელება მოინიშნა და მოდით ავკრიფოთ რაიმე ტექსტი. მაგალითად, Excel-ის ან Excel 2016. Da, დავატყათ enter სახელი. Რა თქმა უნდა, დაერქვა შიტს ეს სახელი. Აქვე მინდა გითხრათ, რომ თუ სახელის გადარქმევა კიდევ სხვა მეთოდით გინდათ, შეგიძლიათ ორჯერ ჩქარა დააკლიკოთ და უკვე შეგიძლიათ აკლიფოთ ახალი სახელი. Არსებობს კლავიატურაზე სიმბოლო, მაგალითად ორი წერტილი, რომელიცაც რამდენჯერაც არ უნდა დავაჭიროთ, ის არ აიკრიფება. Რადგან არსებობს რამდენიმე სიმბოლო, რომელიც სხვანაირად, რო ვთქვათ, არ იკრიფება Excel-ის სათაურებში. Მაგალითად Space-ი ნებადართულია, მაგალითად დაბალი ტირე ნებადართულია, ჩვეულებრივი ტირეც ნებადართულია, ძახილის ნიშანი, იმეილის ნიშანი და ასე შემდეგ. მაგრამ არის რაღაც სიმბოლოები, რომელიც მაგალითად ვარსკვლავი არ არის ნებადართული და მათ შორის ფრჩხილის ნებადართულია. Enter-ს დავარტყავთ და მივიღებთ ასეთი ტიპის სათაურს. მაგრამ რასაკვირველია, გაითვალისწინეთ, რომ სასურველია დაარქვათ ლოგიკური, ახსნადი და მარტივი სახელები. Მადლობა ყურადღებისათვის.